Bolo 5 წლის განმავლობაში პირდაპირი უცხოური ინვესტიციები ყველაზე დაბალ ნიშნულზეა. გასულ წელს პირდაპირი უცხოური ინვესტიციები წინა წელთან შედარებით 35%-ით შემცირდა. საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემით ჩარჩან ქვეყანაში 1 მილიარდ 282 მილიონი დოლარის ინვესტიცია შემოვიდა. მეოთხე კვარტალში კი საქართველოში ინვესტიციების მოცულობა უფრო შემცირდა და მხოლოდ 197 მილიონი დოლარი შეადგინა. კლების მიზეზად საქსაჩი მაგისტრალური გასადენის მშენებლობის დასრულებას, რამდენიმე საწარმოს გადასვლას საქართველოს რეზიდენტების საკუთრებასა და ინვესტორების მიმართ ვალდებულების შემცირებას ასახელებენ. მაგისტრალური გასადენის მისადენის პროექტის მშენებლობა უახლოვდება დასასრულს, რამაც FDI-ის მოცულობა რამდენიმე ასეული მილიონი დოლარი შეამცირა. მე მსხვილი საწარმოს მიმართ განხორციელდა სასესხო დავალიანების დაფარვა, რამაც FDI-ის მაჩვენებელი დაახლოებით 320 მილიონი დოლარი შეამცირა, ანუ წლის განმავლობაში დაახლოებით 320 მილიონი დოლარის სესხის გადახდა განხორციელდა არარეზიდენტის საკუთრებაში არსებული კომპანიის გადმოსვლა განხორციელდა ჩვენი ქვეყნის რეზიდენტების საკუთრებაში, ანუ შეიძინა აღნიშნული კომპანიების წილი საქართველოს რეზიდენტებმა. ყველაზე მეტი ინვესტიცია 2018 წელს აზერბაიჯანიდან და დიდი ბრიტანეთიდან შემოვიდა. ბაქოდან ინვესტიციები თითქმის განახევრებულია, რაც მაგისტრალური გასადენის მშენებლობას უკავშირდება. საქსატის ინფორმაციით ჩარჩან აზერბაიჯანიდან ინვესტიციის მოცულობამ 240 მილიონი დოლარი შეადგინა, ხოლო ბრიტანეთიდან 203 მილიონი დოლარი. ეკონომიკის სექტორების მიხედვით საფინანსო სექტორი ლიდერობს, მეორე ადგილზე ტრანსპორტია, მესამეზე კი ენერგეტიკა. ინვესტიცია შემცირებულია შენებლობაში, სოფლის მეურნეობასა და კავშირგაბმულობის სფეროებში. ეროვნული სტატისტიკის სამსახურის მიერ გამოქვეყნებული შედეგები არ უკვირთ ექსპერტებს. სპეციალისტები ქვეყანაში საინვესტიციო პოლიტიკის შემუშავებას ითხოვენ. პაატა ბაირახტარი ამბობს, რომ ხელისუფლებამ ნაკლებად საინტერესო სფეროები მეტად უნდა წაახალისოს. ვახტანგ ჭარაია აღნიშნავს, რომ ქვეყანას ინვესტირების მოზიდვა უჭირს. მისი თქმით, თუ ხელისუფლება ინვესტორების მოზიდვას არ შეეცდება, შესაძლოა ქვეყანა უფრო რთული შედეგის წინაშე დადგეს. საქართველოს უჭირს ბოლო წლებში ახალი ინვესტორების მოძიება. ამ ინვესტიციებს თუ დავაკვირდებით, რაც ცუდი არ არის, რომ უკვე არსებული ინვესტორები რეინვესტირებას ახდენენ საქართველოში და თუ შარშანდელ მონაცემს გადავხედავ, დაახლოებით 45% მთლიანი ჯამური ინვესტიციების მოდის სწორედ რეინვესტირებაზე. ეს ერთი მხრივ კარგიც არის, რომ არსებული ინვესტორები ენდობიან საქართველოს და რჩებიან საქართველოში და აფართოვებენ თავის წარმოებას, მაგრამ მეორე მხრივ ეს ასე ვთქვათ არამართლებს იმას, რომ ახალი ინვესტორების მოძიება ჭირს. ნათელია, რომ ჩვენ საინვესტიციო მიმართულებით, საინვესტიციო პოლიტიკის მიმართულებით გვაქვს პრობლემები. პრაქტიკულად ჩვენი საინვესტიციო პოლიტიკა ერთ სიტყვით შევაფასოთ, არის ქაოტური, რომელსაც ჭირდება გადახედვა. ეხლა ჩვენ თუ ჩავხედავთ ზოგადად ინვესტიციების პორტფელს, ხო, და ჩავშლით ინვესტიციების პორტფელებს, სახელმწიფოს არ აქვს კონკრეტული პოლიტიკა, მაგალითად რომელიც არის დაბალლიკვიდური, დაბალინტერესიანი დარგები ინვესტორისთვის, ეს დარგები რომ წაახალისოს და ასე შემდეგ. ინვესტორი შემოდის, აი ზოგადად, აი ეს ინვესტიციები შემოდის, აი ეს ქაოტურად. ეხლა ცუდი არ არის, რა თქმა უნდა, არც ეს, რომ ინვესტიციები შემოდის სხვადასხვა, მაგრამ თვითონ საინვესტიციო პოლიტიკა მარტივად რო თქვა და მსუბუქად რო თქვა, გვაქვს დასახვეწი და გრძელვადიან პერსპექტივაში ამან დასაკვირველია ეხლა გარკვეული როლი ითამაშა. საქსატის მონაცემებს ოპოზიციაში აფასებენ მართველი გუნდის ოპონენტები, ეკონომიკის მინისტრ კომპეტენციას უწუნებენ. ქართული ოცნების ყოფილი წევრი დავით ჭიჭინაძე ამბობს, რომ ეკონომიკა, რომელიც ინვესტორზე აკებული კრახისთვის არის განწირული, საკუთარ შესაძლებლობებში ეჭვი არ შეაქვს და საზოგადოების გაუცნობიერებლობაზე საუბრობენ მართველ გუნდში. სწორედ ამაში ხედავს მიზეს საკანონმდებლო ორგანოს უხუცესი წევრი რევა ზარველაძე. საკუთარი მოსაზრების არგუმენტად ჰიდროელექტროსადგურების საკითხი მოაქვს, რომელთა მშენებლობა სწორედ საზოგადოების პროტესტის ნიშნად არის შეფერხებული. ინვესტორზე აგებული ეკონომიკები თავის ვადას ამთავრებენ, იმიტომ რომ ისინი აბსოლუტურად წინააღმდეგობაში მოდიან იმ გამოთანაბრებასთან, რასაც გლობალიზაცია გულისხმობს და აქედან გამომდინარე ჩვენ არ უნდა გავიკვირდესო დღეს ადამიანებს სულ უფრო და უფრო გაუჭირდებათ ინვესტიციების ჩადება, იმიტომ რომ უკმოგება საკმაოდ დაბალია დღეს. ეკონომიკის მინისტრი რავდა, ეკონომიკური გუნდი არ ყავს. ძირითადი მიზეზი მაინც ენერგეტიკა არის. ენერგეტიკაში შემცირებულია საგრძნობლად, სერიოზულად.
ამის მიზეზი არის ძირითადში ის, რომ არ ვიცი ახლა სწორედ არ მიდის აგიტაცია, პროპაგანდა მოსახლეობაში. ჩვენ გაგვაჩნია ერთადერთი სტაბილური, ნორმალური ენერგეტიკული რესურსი. ეს არის ჰიდროენერგეტიკული რესურსი. უკვე აღარ მცირე სადგურს აღარ აშენებს მოსახლეობა. რაც ჩემი აზრით, ნუ გაუთვითცნობიერებლობით არის გამოწვეული. ეკონომიკის სამინისტროში პრობლემის საერთო არსი იციან, თუმცა მათთვის საგანგაშო არც ეს მოცემულობა. ქობულიას უწყებაში აღნიშნავენ, რომ საქართველოში ინვესტიციების საერთო დონე გაზრდილია. ის, რომ საერთო მაჩვენებელი წინაწელთან მიმართებაში შემცირებულია სამინისტროში, დამთხვევა დაფასებენ. მინისტრის მოადგილე ოპტიმიზმს არ კარგავს და 2019 წელს შედეგების გაუმჯობესებას ელოდება. მნიშვნელოვანია, რომ 2018 წლის განმავლობაში ქვეყანაში ინვესტიციების საერთო დონე გაზრდილია, თან გაზრდილია მნიშვნელოვნად, დაახლოებით 20-25%. და მნიშვნელოვანია, რომ ეს ზრდა შიდა ინვესტიციების ხარჯზე ხდება. 2018 წლის განმავლობაში პირდაპირ უცხოური ინვესტიციების რაოდენობა 1,200,000,000 გადააჭარბა. მართალია, შემცირებულია გასულ წელთან შედარებით, როდესაც დაფიქსირდა პირდაპირ უცხოური ინვესტიციების რეკორდული მაჩვენებელი. აქ ჩვენ საქმე გვაქვს გარკვეულ ფაქტორებთან, რომელთა დამთხვევა მოხდა და არც ერთი მათგანი არ უკავშირდება რაიმე ფუნდამენტურ ფაქტორს, რაიმე ფუნდამენტური რისკის რეალიზაციას. ამ შემთხვევაში საქმე გვაქვს ყველასათვის ცნობილი მაგისტრალური გასსადენის პროექტის დასრულებასთან. ხელისუფლების მტკიცების მიუხედავად, რომ სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის ყველაფერი კეთდება, ფაქტები სხვა რამეს ამბობენ. გასულ წელს ამ დარგში ყველაზე ცოტა ინვესტიცია ჩაიდო. როგორ იქნება 2019 წელს პირდაპირი უცხოური ინვესტიციები და გაიზრდება თუ არა მაჩვენებელი იმ პოლიტიკაზეა დამოკიდებული, რასაც მართველი გუნდი აღმასრულებელ და საკანონმდებლო ორგანოში გაატარებს.